რატო იცი კოლექციის ფონდში არის ამ ბევრი არის პროსტა დააწერე მინდა 5 უნდა ანუ რა მიდის ჩვენ პროსტა დააწერე და ვიღამდე შემოვთავაზე რა კაჟი რამდენი ცალია ხა ეს იცი ნახე არა ავი გათი მაინც იყო ჩაისა პირველი 20 უკრაინელ დინოზავრი მემა სამ ხელმოძანის ორნამენტები აქვს ის ნაწარმოები მაგალითად ეს კაჟი ის მოხდა სიმძიმე ეს სობრით მომწაასია გააპრიალო სობრი სოდი რა თქმა უნდა ველეს სასტარც უფრო აგერ დინოზავრები გამწონს სოდი ფოტოები ఇది gacos. Paczki kawy. Joga. Çakı. Ha? İşte saati. Baklaşın, yok. Formayı satıyor musun? Oh, da jest to. Ja Serien bir was. Questo no, no. Date больше C'è da Tani vidni არის, თან რაღაცნაირი. ათლა. აქ ვიდეო ტრენინგები და მაჭკობა. დილა მე მგონი ვაზი თუ შვიცი იწყება. ეხო. Короче, я вам говорю, შვიდზე რო ვარდი გავშე დამოხილე გავშე. რაცა ბული გაგიჭე ისეთი როგორ გადაგიქცეს. ისეთი რაღაც ისე. Paczka kawy. O. Короче, нельзя особо он не готов, да? შვენი უბანი ჯოის რა აღარ მომწერა რა აი მერქი პროცესორი და რაღაც არ მომწერა თავის აქსესუარი და მარტო პროცესორი არტი და ეкраში Ekrani. Видишь, вагус. Как зустать егетиру ацию, когда орегида. პროგნამირება. Егетиру.